დღეიდან დასაქმების სახელმწიფო მინისტრი პაატა ტრაპაიძე ლიტვაში ოფიციალურ ვიზიტს იწყებს. ახლა შექმნილი უწყების წარმომადგენლები ორ დღის განმავლობაში დასაქმების პრობლემების გადაჭრის გზებს ბალტიისპირეთის ქვეყნის მაგალითზე გაეცნობენ. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები ლიტვის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრთან ანდრეუს კუბილიუსთან. პაატა ტრაპაიძე და მისი მოადგილე მოლაპარაკებებს გამართავენ ლიტვის რესპუბლიკის სოციალური უსაფრთხოებისა და შრომის მინისტრთან. შეხვედრები გაიმართება შრომის ბირჟასა და სხვადასხვა უწყებებში. პირველი ოფიციალური ვიზიტის შემდეგ პაატა ტრაპაიძე გაცნობითი ხასიათის ვიზიტებს სხვა ქვეყნებშიც გეგმავს. ლიტვა შემთხვევით არ არის შერჩეული, იგი ევროკავშირის წევრი, ჩვენი მეგობარი ქვეყანა, ის ქვეყანა, რომელმაც საკმაოდ სწრაფად გაატარა დასაქმების დარგში საკმაოდ სერიოზული რეფორმები. ჩვენ მივდივართ, რომ გავეცნოთ ამ რეფორმებს, რაც მისაღები არის სწრაფად ჩამოვიტანოთ აქ, რომ უმოკლეს ვადაში ხალხმა მეტი სარგებელი მიიღოს. მათ მოახერხეს უკანასკნელი წლის განმავლობაში დაახლოებით 93,000 ადამიანის დასაქმება, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვისაც, და ის გამოცდილება, ხიდის შექმნა, ჩვენ გულისხმობს სწორედ ბაზრის სპეციფიკიდან გამომდინარე მოთხოვნა მიწოდების კანონის დარეგულირებას, იმ ბაზის შექმნას, რომელშიც რეალურად თავს მოიყრის როგორც ვაკანსიები, ასევე დასაქმებულთა სამუშაოს მაძიებელთა სია და მოხდება მათი სინქრონიზაცია.